Cuvântul guvernist a cunoscut ძველეს ქართულ tradițiile metodele UNESCO-s არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. Გადაწყვეტილება ამის შესახებ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მთავრობათა შორის კომიტეტის მერვე სესიაზე მიიღეს. Როგორც კულტურის სამინისტროს შეაცხადებენ აღნიშნული ხელ შეუწყობს ზოგადად ქართული ღვინის პოპულარიზაციას საერთაშორისო ბაზარზე. Არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კონვენცია UNESCO-მ 2003 წელს მიიღო საქართველოს მას 2007 წელს შეუერთა რითაც სახელმწიფომ აღიარა არამატერიალური მემკვიდრეობის დაცვის აუცილებლობა და იკისრა კონვენციით გათვალისწინებული ვალდებულებები.